ჩამორჩით მოლდოვას და უკრაინას. Არა, ამაში ვერ დაგეთანხმებით მოლდოვას და უკრაინას ვერ ჩამორჩებოდი. მაგრამ მაგას გაგვაფრთხილეს, მოდი ასე ვთქვა. მოდი ყვითელი ბარათი გვაჩვენეს, ეს ამაზე შევთანხმდით. ყვითელ ბარათზე ვერ შევთანხმდები, გეტყვით რა. ვოკალურ სურათიდან ვიწყებ შეფასებას, მე ჩამოვდივარ ვოკალურ. მე მინდა რომ მივიდეთ თქვენს პასუხზე. მივდივარ. თუ მეტას რომლებს ჩაგრეს გეოგრაფიის გამო, ამასთან, ხო? გეოპოლიტიკური ინტერესების გამო ჩვენ არ დაგვჩაგრეს, ჩვენ უბრალოდ გვითხრეს, რომ თქვენ მეტი უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ უფრო შევთ. ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენ რა დავაკელით? რა შეგვეძლო გაგვეკეთებინა და არ გავაკეთეთ? ან დაგავაკეთეთ ცუდად. ჩვენი უნდა იყოს განსხვავება. თქვენ უნდა გეოგრაფიის გამო იქნება, იმიტომ რომ თქვენ რეგრესა ჩვენებთ და არა პროგრესს. ხო მოვრიგე. თქვენ თელ სახელმწიფო მანქანა საელჩოები თქვენ გაქვთ, ხელისუფლება თქვენ ხართ და ოპოზიციამ გაჯობა. ივანე შულზე რო წერია ხო? აბა ეს ყველაზე ვიცი. რა ვიცი, იქნებ გაზარა შულზე წერია ხო? არ უღადაო. თუ იანვარშიც უარყოფით შეფასებას მივიღებ. აა ეს იქნება თუ არა თქვენი პასუხისგებლობა ცალსახა. ნახეთ, ჩვენ ამ ყველაფერს გავაკეთებთ. თქვენ პასუხისგებლობას რა შეკეთოთ? მოკლედ გითხარ და ამით დავამთავროთ. ჩვენ მოგვეთხოვება ასმაგი ბეჯითობა, ასე ვთქვათ, ვიდრე მათ. ჩვენ ასმაგად არ გვიბეჯით. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. მართალია, საბოლოო გადაწყვეტილება 24 ივნისს იქნება, მაგრამ 17-ში ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციები თუ ვიმსჯელებთ, უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ამ ეტაპზე ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღებს, განსხვავებით მოლდოვისგან და უკრაინისგან. რატო მოხდა ისე, რომ საგზნობლად ჩამოვრჩით იმ ქვეყნებს, რომლებსაც რამდენიმე თვის წინ ჯერ კიდევ საგზნობლად ვუსწრებდით? შევასრულებთ თუ არა ყველა იმ რეკომენდაციას წლის ბოლომდე, რომელსაც ევროკავშირი გვიწესებს? ვისი ბრალია ასეთი შედეგი? არის თუ არა აქ ხელისუფლების პასუხისმგებლობა? ამ და სხვა კითხვებზე პასუხის მისაღებად გადაცემაში ქართული ოცნების დეპუტატი ბექა დავითულიანი მოვიწვიეთ. მოგესალმებით ბატონ ბექა. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნუ ევროპის მოედანზე ვარ სპეციალურად ჩვენი თემიდან გამომდინარე და იმ თავარი თემიდან რაც არის დღეს. ქვეყანაში ეს არის ევროკავშირთან ურთიერთობა და კანდიდატის სტატუსი, რომელიც ვერ მივიღეთ. თუმცა მივიღეთ პერსპექტივა და პირობები, რომელიც უნდა შევასრულოთ. თქვენი შეფასებით, ის რაც მივიღეთ ქვეყნისთვის, წარმატებაა თუ წარუმატებლობა? ნახეთ, ჩემი შეფასებით და ევროკომისარის შეფასებითაც გუშინ პირველად დადასტურდა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა ოფიციალურ დონეზე. ჩანაწერის დონეზე დადასტურდა უკრაინას და მოლდოვას უთხრეს, რომ თქვენ გაძლევთ კანდიდატის სტატუსს და გაძლევთ პირობებს, რომელიც ამ კანდიდატის სტატუსის რეალიზებისთვის უნდა დააკმაყოფილოთ. ეს გეძლევა ავანსად, საქართველოს უთხრეს, რომ ეს ავანსად არ გეძლევა, იგივე დაახლოებით პირობებს, რომ როდესაც დააკმაყოფილებ წლის ბოლომდე ჩვენ ამ პირობების დააკმაყოფილების პროცესს შევხედავთ და მერე მოგენიჭება კანდიდატი. ხო და ეს ეხა წარმატებაა თუ წარუმატებლობაა? აჰ, გააჩნია რა, თო ცალსახად წარმატებაა ევროპისკენ მიმავალ გზაზე, ცალსახად. მაგრამ ტრიოში ჩვენ რომ არ მოგვენიჭა და მათ მიენიჭათ, რა თქმა უნდა, ახლა ეს გულდასაწყვეტია. გულდასაწყვეტია, ამას აქვს თავისი მიზეზი. ჩამოვრჩით მოლდოვას და უკრაინას. არა, ამაში ვერ დაგეთანხმებით. ეს შეიძლება განვიხილოთ და უკრაინას ვერ ჩამოვრჩებოდით, იმიტომ რომ მათივე შეფასებით, აი ორი თვის წინ რომ შეფასებებს წერდნენ, ჩვენ მოლდოვაზე და უკრაინაზე რამდენიმე თავით წინ ვართ და რამდენიმე ჯობჯობი ვართ რეფორმების განხორციელების კუთხით, თუმცა სტატუსი მაინც მიენიჭათ იმას და ჩვენ არა. ხო, ანუ ამაში ჩამოვრჩით გამოდის, ხო? ეხლა ამ ბავში ნახეთ. უკან აღმოჩნდით. შინაარსობრივ ნაწილში უპირ აქცენტი თუ შინაარსობრივ ნაწილზე დარდებოდა რეფორმებზე და ასე შემდეგ, საქართველოს ამ თვალსაზრისით იმ ორ ქვეყანაზე წინ არის. ამ თვალსაზრისით ჩვენ ჩამორჩენილები არ ვართ, მაგრამ სტატუსი ვერ მივიღეთ. ხო და ამასაც ანუ განვიცადეთ მარცხი რაღაც ვარიანტში, ხო? მარცხი ვერ განვიცადეთ, იმ ნახე მარცხი იქნებოდა რა, იცი ჩემი აზრით, ხო? რომ ეთქვათ, რომ იცით რა, თქვენ არ მოგცემთ ამის შანს, ამიტომ ნუ იქ მაკრონმა გეოგრაფია თქო, სხვამ რაღაცა. არ არის წარუმატებლობა დავარქოთ. ამას დავარქოთ შემდეგი რამე. ეს არის
გუშინ წინდა მდგომარეობაზე უკეთესი, მაგრამ ისეთი არა, როგორცაც ვისურვებდით ყველა ერთად. ხო, და ანუ რატომ თქვენი შეფასება რა არის? რატომ განვიცადეთ ეს წარუმატებლობა უკრაინასთან და მოლდოვასთან შედარებით? ეხლა ნახ, მე ამაზე მიმაჩნია ყოველთვის ეგრო ფიქრობდი, რომ პირველ რიგში ევროპა ამ გადაწყვეტილებას მიიღებს გეოპოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე თავისი ინტერესების გათვალისწინებით. იმიტომ რომ ესე მიიღო ყოველთვის, როცა ამისი შანსი იდგა, ნუ რეგიონალური პოლიტიკის ცრილში. ამ თავიდანვე ფიქრობდით, რომ არ მოგცემდნენ? არა, მე თავიდანვე ფიქრობდი, რომ როგორი ინტერესიც უკრაინის ჰქონდა და ორი მიზეზის გამო, ერთი რომ უკრაინის ომმა გააკეთა აქტუალიზება ამ საკითხის საერთოდ და უკრაინისთვის მინიჭება დადგა დღის წესრიგში და მეორე უბრალოდ მოლდოვა და საქართველო ამას გავყევით, მოლდოვას აქვს ის უპირატესობა, რომ არის რუმინეთის პირდაპირი მოსაზღვრე და რუმინელები ცხოვრობენ მოლდოვაში ძალიან დიდი ოდენობით და ნუ ბოლო-ბოლო ეხლა რუმინელი ხალხი არა და მოლდოველი ხალხი თუ გადაწყვეტს რეფერენდუმს ჩაატარებენ და უბრალოდ რუმინეთს შეუერთდებიან და ევროკავშირში აღმოჩნდებიან და მას ყავდა ლობისტი რუმინეთის სახით ძალიან მაღალი, სამწუხაროდ ჩვენთან მიმართებაში მაკრონმა პირდაპირ თქვა, რომ გეოგრაფია და რა თქმა უნდა უცოდველები არც ჩვენ ვართ, ფორმალური საბაბები იმისთვის, რომ რაღაცა საყვედური ეთქვათ და ეთქვათ, რომ ეზიამ რამდე გაასწორეთ, ესენი რა თქმა უნდა ჩაიწერა, თუმცა უკრაინას და მოლდოვას ესეთი საბაბი ბევრად მეტი აქვს, უბრალოდ ინტერესებმა გადაძლია იმ ნაწილში და ამ ნაწილში. უკრაინასაც და მოლდოვასაც ბევრი შენიშნა და შესასრულებელი დავალება მისცეს, როგორც ჩვენ, ხო? სინამდვილეში 4 განსხვავებული დავალება გვაქვს ჩვენ, დანარჩენი იდენტურია. იმათაც და ჩვენც ერთნაირ დავალებას მოგცეს, უბრალოდ იმათ მისცეს სტატუსი, ჩვენ არ მოგცეთ. ანუ რაღაცისთვის სილა გაგვილაწუნეს დავარქვათ, ან ყვითელი ბარათი გვაჩვენეს რისთვის? ანუ გაგვაფრთხილეს, მოდი ასე ვთქვათ. მოდი ყვითელი ბარათი გვაჩვენეს, ეს ამაზე შევთანხმდით. ყვითელ ბარათზე ვერ შევთანხმდები, გეტყვით რა. ყვითელი ბარათი რო ეჩვენებინათ, სხვა კონტექსტით წარმოადგენდნენ ამ გადაწყვეტილებას. ყვითელი ბარათი არ გვაჩვენეს. მოდათ ჩვენთვის ეგზნობინებინათ, რომ რაღაცაში არ ახართ. ხო, დიფერენციაცია გაგვიკეთეს და არასწორად იქცევი. ნახეთ, რისგან შემდეგი რაღაც. რო ამ ორი ქვეყნის მიმართ, ვინაიდან ჩვენთან გეოგრაფიული საზღვარი გააჩნიათ და ჩვენი ინტერესი არის განსხვავებული, ამ ორ ქვეყანას ამ პრობლემები აქვს ბევრად მაღალი. ხო, გამი. ვიდრე ჩვენ, სხვათა შორის მოლდოვასაც ამ თუ სხვა რამე იყო. არა, ხო და აი მანდაც მივდივარ. შესაძლოა და გეოგრაფია დღეს არ დაუყედავთ. ნახო და ნახეთ, მე ვაფასებ. ევროკავშირმა დღეს დახედა რუკას. არა, ხო? მაშინ საერთოდ აქამდე რას გველაპარაკებოდი? მე ამ გადაწყვეტილებას ვაფასებ ორ კონტექსტში, საერთოდ ევროინტეგრაციის. ერთი არის გლობალური კონტექსტი და მათი ინტერესები თავის გეოგრაფიის და გეოპოლიტიკის გათვალისწინებით. მეორე არის ჩვენი შიდა საკითხები, რაზეც რა თქმა უნდა მათაც აქვთ რეაქცია. ამიტომ ყოველთვის, როდესაც ამაზე პასუხობთ, ჯერ გლობალურ სურათიდან ვიწყებ შეფასებას, მერე ჩამოვდივარ ლოკალურ. მე მინდა რომ მივიდეთ თქვენს პასუხისგებლობაში. მივდივარ. გლობალური სურათი არის ის, რომ ჩვენსა და მათ შორის არ არის პირდაპირი საზღვარი და ეს მათ იცოდნენ, რა თქმა უნდა, თავიდან. თუმცა გავლენის სურვილი ჰქონდათ ამ რეგიონზე, მაგრამ უფრო დიდი გავლენის სურვილი ალბათ იმ ორ რეგიონში, ორ ქვეყანაზე. ჩვენ გვითხრეს, რომ ეს სურვილი ჩვენ რჩება, მაგრამ ამ სურვილის დატოვების შემთხვევაშიც თქვენ უნდა მოიქცეთ ბევრად უკეთ, იმიტომ რომ ხართ სხვაგან და ბევრად მეტი გაქვთ დასამტკიცებელი, ვიდრე ჩვენს უშუალო მოსაზღვრე ქვეყნებს. ანუ მითუმეტეს რომბების დაგჭაგრეს გეოგრაფიის გამო, ამას ამბო? გეოპოლიტიკური ინტერესების გამო ჩვენ არ დაგჭაგრეს, ჩვენ უბრალოდ გვითხრეს, რომ თქვენ მეტი უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ უფრო შორს ხართ. და ეხლა რა შეეხება ეს აქამდე არის საბაბი, რომ მეტი გქონდა გასაკეთებელი? ყოველთვის ვიცოდით და ყოველთვის მეტი არ გააკეთეთ. შეხედეთ, აბა ვიზების საკითხი, ასოცირების დღის წესრიგი, ყველაფერი უფრო გვიან მოგცეს ვიდრე უკრაინას და მოლდოვას, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ყველაფერში ვაჯობებთ და უფრო მალე გავხდით ამ სიკეთებით მოსარგებლები. ყველა რეფორმის გატარებაში ჯობნიდით, გვიან გვაძლევდნენ და უფრო ადრე ვაბარებდით, ასე ვთქვათ, ვალდებულებებს შესრულებულებს. ეხლაც ჩამონათვალს რო აკეთებდნენ, რა თქმა უნდა, ხო, მოლდოვას და უკრაინას მისალოცი აქვს, რომ ეს სიკეთე მიიღეს. ჩამონათვალს რო აკეთებდნენ უკრაინაზე, მართლა სისხლით დაიმსახურა იმ ხალხმა, ნუ ქართველებმა დაიმსახურეს, მაგრამ ამ წუთას, ნუ უკრაინის საკითხი ბევრად აქტუალურია, ხო? უკრაინის მიერ განხორციელებული წარმატებული რეფორმების ნაწილში
Nu am văzut, ești eu, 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 principii cartul scrapunt noi ce s-a materiuai mitoro, cei orat găpofili uțeria da materiert, ce nișunăși uțeriat, eclave năcava ager nconda zustat, ce materiul raico spa, polarizatii șemcile va voli de corplasioris, da, tânăm şomlo bise găgrma vebat scrameti aprilis, ce tânxme bise solis guatari, irueli, anu guobne bianro ramega, câte dalag de tertmane, ce tuani probleme bi nu e heba, politicul Tristan Srigza nu e heba, nu, țara și orice doneze nu gădebo. S, RT, meoriari, media, plovelebis, ținamec, sisclis, samartlebrivi, devna, unda acma copilul de sumagle, samartlebrivi, standardeps, dar mesame, canum de plovis, migheba, romelic, sacartos, sasamartloeba, Europei, uli, sasamartloz, gadați scotilebebi, practica și unda gaitvalisi. Anu, este canonii romelic, Strasburg, gadați scotilebebs. Practicul ăt precedentul i-a martalivit ca imeorebs. Aseve, Sahoho Damcolat, Eho Sahoho Damcol i-a arcevit trohu ahlodeva, Tamouki de veli candidat de sardgen. Anu, ES-8 puncte, Gans Hovebuli, Moldova. Magram, acum sunt toți tavarii, scoarele rare, Gans Hovebuli. Tavarii erau, ce-o să vorbim, ce să hei probe. Politicul i-a dat scoatele mai mic, am spus, toți pirulele, și da, ragat politicul examinului, am avut examina, Europa și Irma, Imitro, imat misa, da, ce n Hoda, era politicul examinului, am avut examina. Echva n-a fost. Ce n-a fost? Politicul examinului, ro geopoliticul interese, ce n-a fost? Tkvens mimat, vina ina, șorțat. Igwaus, magram, kvichir, smogle, ce n-i ragat să vizi, realizezi am regiune. Hvala, da, vă copilăm, meri, geografia și kvichir, da, amitom, tkven moikezit, amatan, șederebit, bevra duket, romigot. Da, bevra duketci, vina ida nimat, hvala peris, hvala ceria, ciao cera, igive, da, gans hove buli, eșcia guicera, esigi, ce n-i gans hove buli, bă, da, vina ida nimat, hvala peris, hvala ceria, ciao cera, igive, da, gans hove buli, eșcia guicera, esigi, ce n-i gans hove buli, bă, da, vina ida nimat, gans hove buli, gzavnili esari, tu ești otrhia, gans hove buli, ești nici nasul, gans hove buli, mesiđi am otrhis de amomi. Politicul gzavnili esi, o geografie, harasim, macron, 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 anu, ak როგორც მე გავიგე, გადამწყვეტი იყო მათთვის არა ის, ვინ რომელ ადგილზე არ რეფორმებს და ჩვენ წინ ვართ გასაგებია, ხო, ხა რეიტინგებს თუ შეხედავთ ბევრ რაღაცაში. Არამედ ის თუ ბოლო წლებში ვინ აჩვენებს პროგრესის სურვილს და ვინ რეგრესის სურვილს. Anu, ვინ დაიწყო წინსვლა და ვინ დაიწყო უკუსვლა და აი აქ ჩვენ მათთან ვაგებთ, მიუხედავად იმისა, რომ რეიტინგებში მაყოლართ, ჩვენ ბოლო წლებში რაღაცებში უკან დავიღ, მაგალითად, მედია თავისუფლების რეიტინგში უკან წამოვედით, ისინი წინ მიდიან, რაღაც კანონების მიღების თვალსაზრისით. Ხო, ჯერ კიდევ წინ ვართ, მაგრამ ტენდენცია როგორია? Ჩვენ გვაქვს უკუსვლით, მათ პრო, ანუ სურვილი იმათ აქვთ წინსვლის, ჩვენ ადოღაც გვაქვს უკანსვლის. Აი ეს აღმოჩნდა კა ერთ-ერთი მიზეზი, გადამწყვეტი ამ გადაწყვეტილების, არ ფიქრობ თქვენ? Ხო, ხო, ხო. Ამ ხალხმა მოგცა რეკომენდაციები ჩვენს მოლდოვასაც საქართველოსაც. Რეკომენდაციების მოცემის პარალელურად მათ ავანსად მიანიჭა რეკომენდაცია გასცა სტატუსის მინიჭებაზე, ჩვენ გვითხრა რომ ჯერ რეკომენდაციები შეასრულოთ, მერე მოგანიჭებ. Ამ რეკომენდაციებში ეს ნიშნავს რომ რეკომენდაციები ჩვენი უნდა იყოს განსხვავებული. თქვენ უნდა გეოგრაფიის განსხვავებული იქნება, იმიტომ რომ თქვენ რეგრესა ჩვენი და არა პროგრესი. Ხო მოვრიგდით, რომ მე ყოველთვის ვიწყებ დიდი სურათით და მე ლოკალურ სურათზე ჩამოვდივარ. დიდ სურათში გეოპოლიტიკა პირველი და გეოგრაფიაც მის შემადგენელი და ლოკალურ სურათში პირდაპირ და მარტივად არის. ვინაიდან მათ მიანიჭეს და ჩვენ არა და ორივეც მოგწეს რაღაცა დათქმები,
განსხვავებული დათქმები არის ჩვენი განსხვავებული სტატუსის მინიჭების მიზეზი, ხო? ფომაცია. განსხვავებული დათქმები აგერ წერია რა. ყველაფერი ის რაც მათ მიაცნის წეს და ჩვენს შესაძლებელია და არა, განსხვავებული მხოლოდ ეს არის. ეს თუ გადამწყვეტი არისო, მაშინ ჩვენ განსხვავება მოეცა. გადამწყვეტი, ხო და ეს არის, ხო არ არის განსხვავებული, რაც მეკითხარი, რომ მაგრამ მათ ისაუბრეს გამოსვლების დროს, რომ ეს ხალხი აჩვენებს პროგრესს, მიიღეს დეოლიგასის, ოლიგარქიზაციის კანონები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და საქართველო მათი გადმოსახედიდან აჩვენებს ბოლო წლებში რეგრესს. ხო, დაიწყეს რაღა მე 5 ივლისი მოხდა, მედი ამფლობელებზე საქმე აღზრული სამი ოპოზიციური ტელევიზია გვაქვს და სამივეზე არის რეიტინგებში გვაქვს. საქმე აღზრული ერთი დაიჭირეთ, საერთოდ წინა დღეებში დაიჭირეთ ამ გადაწყვეტილებამდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ამაზეა საუბარი. გასწორებ. ეს ყველაფერი ჩატეული არის განსხვავებულ იმ ვალდებულებაში. ამაში არ არის ხოლმე. სხვა შემთხვევაში ჩვენ მოგწევთ თუ ეგ არის მიზეზი. მაშინ აქ ეწერებოდა და აქ წერია პირდაპირ მიზეზი, რა რის შესრულებასაც მოგთხოვენ. მედიაზე რო საუბრობ, აქ პირდაპირ წერია. გეოპოლიტიკა არის, ხო თქვით და აქ ხარ წერია გეოპოლიტიკა. გეოპოლიტიკა ახლა ვარ ჩატარდა. და ყველაფერი არ წერია, ამას გეუბნები. ყველაფერი არ წერიაო, გავიგე, მაგრამ ნახე ესენი შეასრულა და ბოლოს მიიღეთ. ხო გვითხრას? კი ბატონო. ეს ამაზე მივალთ. ნახე, უკრაინას და მოლდოვასაც უთხრას. ესენი შეასრულა და დაგიწყება აპარატის გაწევრება. ისინი რა ყოფილიყო, იმათ რომ ქონდათ, ხო, ქონდათ ყველაფერი შესრულებული და ჩვენ არა, მაშინ გასაგები იქნებოდა თქვენი ლოგიკა, რომ იმათ შეასრულეს რაღაცები ჩვენ შესასრულებელი გვაქვს და ამიტომ არ მოგწეს. მაგრამ იმათაც შესასრულებელი აქვს, ჩვენ შესასრულებელი, ანუ ერთნაირად ვართ ამ მიმართულებით ძირითადად. უბრალოდ ჩვენათ მისცეს და ავანსად მისცეს და ჩვენ ავანსად არ მოგწეს. და რატო დაგვსაჯეს? ხო და მაგას გეუბნები. რამე თქვენ ხარ დააშავეთ ხელისუფლება. რატო დაგვსაჯეს? აქ წერია ამ სამი პუნქტია. იქნებ იმიტომ რომ ხელისუფლება არასოდა ვიგულის ბრალეულობა ხედავ. ახლა ჩვენ ბრალეულობას ხედავ ამეების რაც წერია რაღაცეების. გასწორებაში, ნუ არ ვიცი რამდენად ბრალეულობა ახლა მედია მფლობელის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა უნდა აკმაყოფილებდეს უმაღლეს სამართლებრივ სტანდარტებს. არა, ნუ ქეზარაშულზე საუბარი, მედია მფლობელი ქეზარაშულია, აბევინ არის ალბათ ავტოწერეთელზეც საუბარი არის, ნიკა გვარამიაზეც. ნიკა გვარამია მედია მფლობელი არის, მაგრამ ნუ გავიდა როგორც ჩანს ამ საქმეში. კი ბატონო, პირველ რიგში ალბათ ქეზარაშულია და შეიძლება ავტოწერეთელიც იყოს. კი ბატონო, რატომ მასეც არის საქმე? იმიტომ რომ რეზოლუციაში ქეზარაშულზე იყო საუბარი და აქედან გამომდინარე. კი ბატონო, აქ მაყოფილებდეს, ეს რას ნიშნავს? რაღაცა გამოსავალი ხომ უნდა ვნახოთ, იმიტომ რომ ჩვენ მართლმსაჯულების სისტემას მიაჩნია, რომ უმაღლესი სტანდარტი მისი არის ეს. ეს ნიშნავს, რომ რაღაცა მონიტორინგის ჯგუფი იარსებებს, რომელიც ითხვის, უმაღლესი სტანდარტი ეს არის თუ არა. იქვე წერია მეორე განსხვავებული პუნქტი, რომ სტრასბურგის გამოცდილება გამოიყენეთ როგორც პრეცედენტული სამართალი. ეხლა ამაზე ამ აქ მაყოფილებ. რაც შეეხება რეგრესს და პროგრესს და იმ მიზეზებს, რა რატო გვაქვს ჩვენ უკუსვა? არც მათი მხრიდან და არც ჩვენგან. რამაც შეიძლება გააკეთა, გადაწყვეტილება და გამოატანინა, მაგრამ პირდაპირ ვერ თქვა. აი რა, თქვენ თქვით. არა, ნუ პირდაპირ ცუდი რა თქოს, დაადგნენ, თქოს, რომ საქართველოს აქვს წარმატება არის და ადარსტორებ მათ ევროპულ პერსპექტივას. პერიოდში აქვს რაღაცებში უკუსვა. უკუსვა და თქოს რა, მედია. იქ არის დეოლიგარქიზაცია, ამაზე მაინც. დეოლიგარქიზაცია უწერია. ყველას უწერია, მაგრამ ჩვენ ხო უნდა შევასრულოთ. ხო, ჩვენ ამაში რეგრესი რაში გვაქვს? არა, რეგრესი გაქვს თუ არ გეუბნებით. მე გეუბნებით, ეხა გეუბნებით, რომ შესასრულებელი გაქვთ ეს ო დეკემბრამდე. მარტო ეს სამი პუნქტი ხო არ არის შესასრულებელი? არა, ყველა პუნქტი შესასრულებელია. ყველა პუნქტი 12-ვე და იქ ერთ-ერთი თავი არის დეოლიგარქიზაცია. კი ბატონო, სადაც უკრაინას უწერია, რომ მიიღეთ დაანერგეთ და იმპლემენტაცია გაუკეთეთ კანონმდებლობას დეოლიგარქიზაციისასო, ჩვენ უბრალოდ გვიწწერია დეოლიგარქიზაცია და მოლდოვას. ხო და რას როგორ აპირებთ ამ შესრულებას? რას ნიშნავს ოლიგარქია, ხო? ოლიგარქია ნიშნავს სახელმწიფოს მაკონტროლებელ ბიზნეს ინტერესებს. კერძო ინტერესებს, რომლითაც სახელმწიფო ინსტიტუციები კონტროლს. ხო ეს არის. რაღაცა კერძო სარგებლის მიღების მიზნით სახელისუფლებო გადაწყვეტილებებში ჩარევას. კი ბატონო, ეხლა დეოლიგარქიზაციის ნაწილში. ეხლა ამისი, ასე ვთქვათ, განმარტება უნდა მოხდეს საკანონმდებლო დონეზე, ეს რას ნიშნავს და პოლიტიკურ დონეზე ეს რას ნიშნავს? იმიტომ რომ პოლიტიკურ დონეზე რას ნიშნავს? გასაგებია, რომ ივანიშვილი აღარ უნდა იყოს ქართული პოლიტიკის მოთამაშე და გავლენა აღარ უნდა ქონდეს და არ უნდა იყოს არაფორმალური მართლაც. გავიგე, თქვენ ასე ფიქრობთ, ოპოზიცია ასე არ ფიქრობს. მედიის ნაწილი ასე არ ფიქრობს, არასამთავრობო სექტორი ასე არ ფიქრობს და აღმოჩნდა რომ ევროპაც ასე არ ფიქრობს. ხო და გამოსავალი რა არის? ევროპა უნდა გვითხრას
amici, așa unda movrigdet, es matvis. Magaz de opoziția, pico, gama sa vali, ar isro, ești jupi romel de zgavlenia, că Ivanișul este cel sulden cauit. Ești cu el, da, e flanahet. Sa hudet, ești sulden, ești sari de oligarhizație. Opoziția, pico, zusta, dise, rogorc, pico, da, slevisin, isi, nu, e mai greu, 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 Moldova da Ucraina, da, Ivanișul este politic. Ara, ca să imi taviante, oligarhe, pico, da, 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 ჩვენ ოლიგარქს ზოგადად. ჩვენ ოლიგარქი ნიშნავს იმას, ადამიანს, რომელიც კერძო ინტერესებისთვის იყენებს ძალაუფლებას. კერძო ინტერესებისთვის ივანიშვილი ძალაუფლებას თულს შოულობს საქართველოს ხელისუფლებით. ბატონო ბეკა, აქ საუბრები შესახებ, რომ ივანიშვილს აქვს გავლენა არაფორმალური ქართულ ხელისუფლებაზე. Puli șomnistul se ia, zavau plebi și narciunebistul se ia, controlistul se ia, turistul se ia, idem eu risakit. Ivanișvili, Europarlament, mă rog, ce-a Europarlament, mă rog, Ivanișvili, ce-a zis, ai mitero, e ca miregul, politicul, gata, scot leba, politicul, cu pe bismier, carga dramușevari, n-am duilat. Ce-n, verui mușavet, am nazul și m-a mai mușavet, chi? Ce-n, sunt atunci mușavet, m-a cu ajobes. Muraviți cu ajobes, a fost aia, ce-a zis, Europis, politicul, donat, ce-a zis, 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 ce-a ანუ თქვენ თელი სახელმწიფო მანქანა საელჩოები თქვენ გაქვთ ხელისუფლება თქვენ ხართ და ოპოზიციამ გაჯობათ. Არა, მარტო ოპოზიციამ არ გაჯობა, მარტო ქართულმა ოპოზიციამ. Მიგ ვიღაცა ჯგუფებს თავისი ინტერესები აქვთ. კიდე მარტო ქართული ოპოზიცია ხო არ არის? ევროპარლამენტი არის ზუსტად ისეთივე პარლამენტი როგორც საქართველოს პარლამენტი. იქაც არსებობს კერძო პოლიტიკური პარტიული ინტერესები, აქაც არსებობს. მათ ამ ნაწილში რო ეს ჩაწერეს Nu, guajobes, pactia. Ehla, gada, videt, ravușvelo, toliga, im chanacer, strasat, spia de oligarhizație. Ce nu am văzut? Sakartveloși. Ivanișvili, oligarhia, arțcopila, da, arțaris, am situis, gagebit. Zegavleneps, rače, heba. Am kacma, gageta, ganac, hadiro, megavdivar, politikida. Ce nu am văzut? Izgavida, nahet, ce nu am văzut? Izgavida, opoziția, am văzut, argasul, da, ki, Europa, și itkmis holme periodulat ro mas aqs zegavlena kho es ivanishul zerotsaria kho abo es kvaze vis davi tikrab gazarashul zerotsaria kho arvi arugadao davitsi rato ivanishvili kho sheileba rato ari kho oliga sakartvelosh tsarto da arari gavike mara ramnisholoba politikur partiebs afinansebs media safinansebs da shesabamisat is sakartvelosh ari oligarkis tvalsobve is ხელისუფლებაზე ნახე ხელისუფლება პარლა საპარლამენტო უმრავლეს ოპოზიციის ყველაზე დიდ ფრთებს რო აფინანსებს ეს ხელისუფლების ნაწილი არ არის და არ არის გავლენა პოლიტიკაზე ჩვენზე აქვს გავლენა ჩვენზე აქვს გავლენა ისაა გავლენა ხო რა შეეხება ივანიშვილის ნაწილს პირდაპირ და გაფიო და მარტივად რო ვისაუბროთ ჩვენ ვამბობთ რომ მას ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობა აღარ აქვს ევროპის ნაწილი და რა ქვია ოპოზიცია ამბობს რომ აქვს გამოსავალი რა არის? გამოსავალი არის დავსხდეთ ამ მონიტორებთან და ვიმსჯელოთ როგორ ჩათვლიან რომ ეს ასე არ ხდება. ხო? ოპოზიცია პირდაპირ ამბობს. გამოსავალი არ ფიქრო? ხო და აი რა შევწვალო? მაგას ვამბობ, ვიმსჯელოთ ტექნიკურად რას ჩათვლიან დამაკმაყოფილებლად, რომ ხელისუფლებაზე ზეგავლენა არაფორმალური არ ხდება ამ საკითხზე. რას ჩათვლიან, თორე ჩვენ ისედაც ვიცით რომ ეს ასე აღარ არის. Ехле რა შეეხება ოპოზიციის იმ ნაწილს, რომ ოპოზიცია უფრო მარტივად უყურებს ამას, უბრალოდ წავიდეს ქართული ოცნება ხელისუფლებიდან და ეს ასე. Ანუ დღეს ოპოზიცია და არამხოლოდ ოპოზიცია, უკვე ბევრი ჯგუფი ალაპარაკა იმის შესახებ, რომ თქვენს ხელში ჩვენ არ გვეღირსება სტატუსი. Არა, ლაპარაკი ახლა ევროკავშირში მიღებაზე, იმიტომ რომ თქვენ ახლა ივანიშვილს ვერ მოიშორებთ და შესაბამისად დეოლიგაზა ოლიგარქიზაცია ვერ მომართებას. ამაზე არის უმარტივეს პას. ოპოზიციის ეს ჯგუფები ყოველთვის ხელისუფლების მიღებას ცდილობდნენ არჩევნების გვერდის ამით ყოველთვის. Რა შეეხება არჩევნების გზას, ისინი ყოველთვის აგებდნენ. შესაბამისად, თუ ჩვენ ვინმე დღეს გვეტყვის, რომ იცით რა ხალხო, თქვენ კი აირჩიეთ ეს ხელისუფლება, მაგრამ ეს ხელისუფლება
არ ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ხელისუფლებასთან ერთად ეს არ გამოგვივა, უნდა გადავაგდოთ. ეს ისევ ხელისუფლების გვერდის შემოვლით, ხელისუფლების მიტაცების, არჩევნების გვერდის შემოვლით, ხელისუფლების მიტაცების გზა. კი ბატონო, ოღონდ ხვალ რო არჩევნები ჩაბატაროთ სულ, აი გადავირიეთ, დავნიშნოთ რეფერენდუმი ახალ არჩევნებზე, ან პირდაპირ ახალი არჩევნები და რო წააგონ მერე რასიზან და წააგებენ არ თქვენ დანიშნეთ და რატო უნდა დავნიშნოს არშანწინო დავნიშნეთ არ წააგე? კი ბატონო, უბრალოდ აქ საუბარი პარამეზი, აქ საუბარია, რომ თქვენმა ხელისუფლებამ მოახერხა ის, რომ ეს შანსი, ფანჯარა, რომელიც გაიღო, დაგვაკარგინა. არა, ეგრე მოიწყო მაგაში ვერ დაგვაკარგინა. ანუ გადაგვივადა, გადაგვივადა. რა გაუშვა, გაუშვა შანსი. ეს შანსი ამ ხელისუფლებამ მოიპოვა, წინა ხელისუფლებას ამისკენ საერთოდ არ უვლია. ევროკავშირი, აბა, კარგად გაიხსენე, ევროკავშირზე პირდაპირ ამბობდნენ, რომ ევროკავშირი არის ჩამყაყებული ბიუროკრატიული რაღაც, ისე. ეგ კახაბენდუკიძე ამბობდა. მიყვებოდა მერე ნახევარი ხელისუფლება მაღაზიზე. მაგრამ სამაგიეროდ ეხა დასავლეთთან და დასავლეთა უთეთო მათ არ გაუფუჭებიან. ნახეთ და არ ლანძღავდნენ ევროპარლამენტარს. ეხა ბევრი პრობლემა ქონდა. ბევრი პრობლემა ქონდა. აგვისტოს ომის მერე პრაქტიკულად ყველა ამერიკასთან ხო, კი ბატონო, გეთახმებით, მაგრამ თქვენ რაც აკეთებთ პერიოდში უპირისპირდებით ამერიკის ელს, უპირისპირდებით ევროპარლამენტარებს, ხო, ხო, ლანძღავთ. არა, რა, მიხაშინელებს ამბობ. ნიკა გვარამია გამოდიოდა, დგებოდნენ ჩარტვაზე და იწევდნენ ამერიკის ელჩის გინებას დაწერილი ტექსტი. კარგი, ისინი ოპოზიცია, თქვენ ხელისუფლება, ჩვენ საუბრობთ, ისინი რას აკეთებენ ხელისუფლებაში და თქვენ. ეხა ევროპარლამენტარებს ხო რა განცხადებას აკეთებთ? ევროპარლამენტარებს. კრიმინალური პარტიებს ეძახით და ასე შემდეგ. ნახეთ. ევროპარლამენტარი არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ფიგურა, პოლიტიკური პარტიის წევრი. ის რომ რაღაცაზე გირტყამს და თქვი რომ უსამართლოდ გირტყამს, პასუხს ძემ ხო ამაში რა პრობლემაა? ჩვენ უნდა მივეჩვიოთ რომ კრიტიკა ყოველთვის შეიძლება, როცა მიგაჩნია. არა, არ შეიძლება, არა, მაგრამ როცა ასეთი გადაწყვეტილება მისაღები, ამას რო აკეთებ, ხო აი აქ სამას გავლენა ყველაფერს საბოლოო ჯამში. ხო განწყობებს ალბათ განწყობებს ყველაფერს და ამაზე ხო უნდა იფიქროთ. ანუ ამას ვამბობთ თქვენ როცა ხო როცა ამ გადა იცოდით რომ ეს გადაწყვეტილება იყო მისაღები. ზრუნავდით იმაზე ყველაფერს აკეთებდით რომ ეს გადაწყვეტილება ჩვენ სასარგებლო ყოფილიყო და პირიქით არაფერს არ აკეთებდით ან ამას აკეთებდით. სულს აკეთებდით. მაგალითად დაიჭირეთ რაღაც მედია ნიკაგვარამი. ხო, პირდაპირ ამის წინ. ჩვენ არ დაგვიჭერია ოღონდ დაიჭიროს. ხო, გავიგე, აქ პრობლემა ისაა, რომ არავის არ ჯერა მარც არც ევროკავშირს, რომ დამოუკიდებელია სამართალ დამცავი. პასუხობ ძალიან მარტივ. და გულს ველოდ რასაც. ჩვენ რომ მართლა ამდენი არ გვეკეთებინა, რაც ეს წლები ვაკეთეთ, ჩვენ იანვრამდე ამ შანსს და დაგასტურებას პერსპექტივისასაც ვერ მივიღებდით აი ამ უსაფრთხოების გარემო. რა აკეთებთ მაგალითად? რა ვაკეთებთ და მივიღეთ ჯერ ვაჭრობა თავისუფალი მერე ვიზ ასოცირება და მელდოვამაც და უკრაინა იმათმა რომ მიიღეს იმათმა გაიხსენე მაშინაც ადრე მიიღეს ჩვენზე შეთავაზება და ჩვენ დავასწარით მერე შესრულება. აიგე, მაგრამ ხო იმათაც მე გეუბნები რომ ამ უსაფრთხოების გამოწვევებიდან გამომდინარე ჩვენ შეიძლება ბევრად უარას დღეში ყოფილიყავით. ეს რო ნამუშევარი არ ყოფილიყო. გეუბნებიან რომ გაქვთ ხარვეზები რომლის გამოც ჩვენ უხეშად რო ვთქვა საშემოდგომო გამოგაყოლეთ და იანვრამდე დაგიტოვეთ. კი ბატონო, გავიგეთ, ეხლა ეს უნდა აღმოფხვრათ. ოპოზიცია ამბობს ამის აღმოფხვრის გზარი ქართული ოცნების გადაგდება. ამას ამბობს ის ოპოზიცია, რომელმაც ევროკავშირისკენ ასასვლელად ნაბიჯი არ გადადგა, როცა ხელისუფლებაში იყო და ნუ სხვებიც მიყვებიან ეხლა ამ მასში. არ გადადგა ასე. მოდი. ხო, ნუ, ჩამოშორება და ნაც ნაციონალურ მოძრაობას, მომხრეობას ვერან ვერ დამაბრალებს მე, მაგრამ ჩვენ ხო ვაღიარებთ, რომ იმათ რაღაცები გააკეთეს კარგი და ბევრი რამე დააშავეს, ხო? თავარი რის გამოც ჩვენ ვართ ყველაფერში წინ დღეს მოლდოვაზე, უკრაინაზე. თავარი რას ეფუძნება ეს? იმას რომ მათ აქვთ ჯერ კიდევ საბჭოთა დროინდელი ტოტალური კორუფცია და ჩვენ ეს არ აგვაქვს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი. მაგრამ ეს ჩვენ რა არა გვაქვს? არის მიშას დამსახურება ხა. გინდა ასე შევხედო, გინდა ისე შევხედო. კორუფციას. ანუ თავარი რითიც ამაყობთ რომ წინ ვართ, მიშას დამსახურება გამოდის რა. არ გეთახმები? ნაწილი არის, მაგრამ თავარი არ არის. ეხლა გეტყვი რატო? ერთი ნაწილი არის კორუფციისგან თავისუფლების ინდექსი, კი ბატონო, და ამ ნაწილში წინა ხელისუფლებას ჰქონდა წინ გადადგმული ნაბიჯები და მხოლოდ ელიტური კორუფციის დონეზე იყო და ნუ ბატონ ქუჩაში პოლიციელი ფულს აღარ იღებდა და ეს იყო კარგი ნამდვილი. ანუ ტოტალური კორუფცია. რაც შეეხება დანარჩენს, ევროპა რა არის? ხო, ევროპა არის რეგულაციები, ხარეს და სტანდარტები. მაგრამ ეხა კორუფცია რო ქონოდა ამ რეგულაციებს, ხო ვეღარ უნდაში აასრულებდი, ვერაფერს ვერ გააკეთებდი. პრობლემა იქნებოდა კორუფცია. ყველაფერი ამაზე დაშენდა. რო ქონოდა, პრობლემა იქნებოდა და მნიშვნელოვანია რომ არ
ეხლა რა შეეხება იმას კორუფციის გარდა მნიშვნელოვანი რა იყო რაც ნიშა ხო რა გააკეთეთ ან გეთხვი ნიშას დროს მოხდა ყველა სფეროს დარეგულირება პრაქტიკულად ხო აი აიღეს და გააუქმეს კი ბატონო ანუ თქვენ რეგულაციები შემოიღეთ ამან კორუფციის ნაწილში შეიძლება სადღაც უშველა ქვეყანას მაგრამ ევროკავშირი არის დიდი რეგულაციების რაღაც არეალი ყველაფერი დარეგულირებული აი ყველაფერს. გავიგე და ანუ თქვენ მიწევ არის რომ რეგულაციები და არა მარტო რეგულაციები არა რეგულაცია ხო ცხოვრების სტანდარტს ნიშნავს. ანუ იმას ნიშნავს რომ რაღაცა გაფუჭებული არ ჭამა და რაღაცა გამონაბოლქვის ხარისხი არ ქონდეს და ჯანმრთელობა იყოს. ჩვენ ავდე კიდე ეს სტანდარტები პირდაპირ ევროპულ სტანდარტებს შეუსაბამეთ და იმიტომ მივიღეთ თავისუფალი ვაჭრობა და იმიტომ მივიღეთ უვიზო მიმოსვლა. სხვანაირად ჩვენ ვერ მივიღებთ და ტოტალური კორუფცია რა ყოფილიყო ჩვენ ამაზე წინ არ ვიქნებოდა. არც მოლდოვაზე და არც უკრაინაზე წინ არ ვიქნებოდა. წინ ყოფილიყავით რაღაცაში უკან მაგრამ არის თავარი რის გამო წინ ვართ არის მიშას ეს თავარი არ არის და თქვენ რაც გევალებოდათ აქ ამ შემთხვევაში რომ მედია გარემო ყოფილიყო სულ წინ სულა ყოფილიყო დემოკრატიის სასამართლოს რეფორმებში სულ წინ სულა ყოფილიყო და არა უკუსვა თქვენ ამაში ჩააფლავეთ ქონდა წინ სულა თქვენ დროს ამას ვერ უარყოფს 2013-დან 2014-ის ჩათვლით წინ სულა ქონდა მედია გარემოშოთ მე და ნელ-ნელა დავიწყებთ უკუსვა პუნქტობრივად გავყოფ რასაც ვლაპარაკობთ ყველაფერს პუნქტობრივად მითხარი მედია გარემო თქვი რომ თავარი რამე გააკეთა მიშამ კორუფციისგან გაგვათავისუფლა და ეს არის საქმენი ეხლა ნახ მედია გარემო უფრო მნიშვნელოვანია თუ კორუფციისგან არა მათ შორის მედია გარემო მედია გარემო მიშას ქონდა მოსპობილი და ამის მომსწრე შენ ამიტომ ქონდა პროგრესი თქვენი მოსვლის შემდეგ ქონდა არა მიშასთან შედარებით დღეს არის ცადა დედამიწა ჩვენი მედია ბატონო არა აქ საუბარი ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ თქვენ რომ წახვედით წინ წახვედით წინ გაჩერდით და მერე უკან წამოხვედით აი ეგ არის პრობლემა რომ ხალხმა დაინახა უკუსვა თქვენ შემთხვევაში ხო ვილაპარაკოთ მიშასთან შედარებით წავედით 10ჯერ უფრო წინ მედია თავისუფლების თვალსაზრისით. მაგრამ აი აქ მე რო გახსენდება ვიღაცას რომ სამი ოპოზიციური არხია და სამივე ციხე ემუქრება და ერთი უკვე ზის. ხო? მე რე უკვე სხვა ეხლა გადმოვიდეთ ამ ნაწილზე. კი ბატონო, მე 5 ივლისი შემოდის. მოდი ვილაპარაკოთ. ჟურნალისტები ვერ დაიცავი და ასე შემდეგ. ახე ესე ხო ვერ ვიქნები. შენ მაწოდებ მე პასუხისგაცემას ვერ ვასწრებ. ამიტომ ყველაზე პუნქტობრივად გავცეთ პასუხი. მედია გარემო არის ბევრად უკეთესი ვიდრე იყო მაშინ. მაგრამ ევროპელი ვერ გაიგებს იმას, რომ შენ მედია მენეჯერს აკავებ შენი ხელისუფლება, დავიწყოთ ჯერ ერთით და მერე ჩავყოთ ყველას. მედია მენეჯერს აკავებ და ამისი განმარტება, რომ ის იქ რაღაცას იპარავდა, იმიტომ რომ რუსთავი ორი იყო და სხვას უნდა გადასცემოდა, მას უბრალოდ არესმის. მედია მენეჯერის დაკავება მისთვის აპრიორი ნიშნავს, ნუ რაღაცა უარყოფით. ეხლა ამის განმარტება მეცაც გეტყვი, ძალიანაც რო ეცა და ხელისუფლებას ამას ვერ მოახდენდა. უმარტივესი მიზეზის გამო. იმიტომ რომ ეს უბრალოდ მათთვის გასაგები არ არის. ანუ აქ თემა რა არის, რომ ჩვენ გვაქვს უკუსვა მედია გარემოში და საბოლოო ჯამში სასამართლო რეფორმა იქნება თუ სხვა საკითხი იქნება, აქ წინ ვერ წავიწიეთ და პლუს ამას დავამატეთ ის, რომ შარმიშელის დოკუმენტი თუ უხეშად ვიტყვით, თავზე გადავახიათ შარმიშელს. ამას რამდენად ქონდა თქვენი აზრით გავლენა? მით უმეტეს მოხდა ამ ჩამონათვალში. ჩემი აზრით ქონდა, რა თქმა უნდა, განწყობის შესაქმნელს შარმიშელის დოკუმენტს ქონდა გავლენა. კი ბატონო, მე მარტივად ესე მგონი. ხო და რატო რამდენად არის თქვენი პასუხისგებლობა? ეხლა ნახე, ჩვენი პასუხისგებლობა ეს შეიძლება ნაწილობრივ იყოს, მაგრამ ჩვენ ამაში შიდა დონეზე ვერ ვიქნებით თუნები, იმიტომ რომ დოკუმენტი ხელშეკრულება იდება ორ ხარეს შორის. ერთმა მხარემ თქვა რომ მე ამას ხელს არ მოძრო. 100 დღე ვეხვეწე. ჩვენ მთელი ხალხი თავისივე ამომრჩეველი რომ ხელი მოაწერეო. მაგრამ თქვენ შეგეძლოთ ანგარიში გაგეციათ. ანგარიში გაუწევთ და დავიწყეთ საუნთხრივად შეხება. შარმიშელისთვის და ასე შემდეგ. ნახეთ. ხელშეკრულებას აქვს ორი მხარე. ერთხელ მხარემ თქვა რომ მე ამ ხელშეკრულებას არ ამხელა ამბავი რომ ევროკავშირი ჩვენთან ჩამოვიდა შიდა კრიზისის მოსაგვარებლად ჩაერთო შარმიშელი და ასე შემდეგ ეს ყველა შიდა პოლიტიკურ დაპირისპირებას ჩვენ კი არ გადავაყოლოთ ბაცო მეორე მხარემ თქვა რომ მე ამას ხელს არ მოვაწერო და ანუ ისინი ცუდები არიან ცუდები დოკუმენტი სად გინახავს სად გინახავს ხელშეკრულება რომელსაც ერთი ხელ მომწერი გავიგე ეს ამაზე ხა ირაკლი კობახიძეს მეკამათებოდა ეთერში მაგრამ ეს ლოგიკა მესმის შიდა ამბავში, მაგრამ სხვა რაღაცები წყوار გასათვალისწინებს. ნახე ამის გასანეიტრალებლად ჩვენ რა ვთქვით და რატო არ მივიღეთ უარესი პასუხი და მაშინვე უხეშად რატო არ გვიპასუხოს. ჩვენ ვთქვით,
რომ შარლ მიშელის დოკუმენტს მეორე მხარე ხელს არ აწერს ასე დღეა ველოდებით, ამიტომ ხელშეკრულებას აზრი აღარ აქვს, იმიტომ რომ მეორე მხარე არ ყავს, ავდგებით და ამ ვალდებულებებს შევასრულებთ მის გარეშე. მაგრამ მერე გააჩნია. ნახე, ჩვენ დავიწყეთ ამ ვალდებულების შესრულება. მარტო საარჩევნო ბარიერი გვაქვს, მე მგონი დარჩენილი და ერთი რაღაც კანონი. სასამართლო ტექნიკური. ხო, მაგრამ სასამართლოში ყველაფერი მივიღეთ ერთ კანონში ჩასწორებაა დარჩენილი. Rats, verseva strulă. Rats, ho, unda gagecere, binat, musam aflebi, danișnă, da, se șem, da, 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 ეს დოკუმენტი პირიქით იმწუთას ბოლვარიზების საფუძველი გახდა და წყარო, იმიტომ რომ ამაზე წავიდა დაპირისპირება. აი ეხლა მაგალითად ხო და მაგალითად ეს ნაწილი. ამიტომ პოლარიზაციის ნაწილში, რაც მათთვის მთავარია, თუ გინდათ რომ ჩვენთან იყოთ, იყავით ბევრად უფრო მაღალი პოლიტიკური კულტურა გვაჩვენეთ. ამ ნაწილში ვერშევასის პასუხისგებლობაც არ გეთახმები. ვერშევას რაც ეხება ტექნიკურ მხარეს, ანუ რაც უნდა ადგე და კანონში ჩაწერო და მოიქცე უბრალოდ ტექნიკური თვალსაზრისით. პოლიტიკური ნების თვალსაზრისითაც, როდესაც დაპირისპირებაში ხარ, რაღაც საკეთებ, რაღაც არა. მიგითითეს გავაკეთებ, რა პრობლემაა? ახლა მაინტერესებს. Რაც მო ლოგიკურია რა. არ შეგიძლიათ რომ 24-მდე, როცა საბოლოო გადაწყვეტილება უნდა მიიღონ? ხო, უკვე. ოთხ თვემდე გამოვიდა გუშინ საგარეო საქმე და მინისტრი და თქვა რომ მუშაობთ, მაგრამ ვინაიდან ევროკომისია გამოაცხადოთ რომ უბრუნდებით შარმიშელის დოკუმენტს. ან რაღაც რომ აჩვენოთ პოლიტიკური ნება რომ გაიგეთ და მზად ხა თქვენთვის მნიშვნელოვანია ევროპის გზავნილი. ჩვენ ვთქვით რომ ჩვენ დავსწრებით და ვიმუშავებთ ამ ვალდებულებების შესრულებაზე. ჩვენ ვთქვით ძალსახად. Რა თქმა უნდა ვიმუშავებთ, მაგრამ ვინაიდან ევროკომისია მაგათ დაუბრუნდეთ შარმიშელის დოკუმენტს. ვინაიდან ევროკომისია ქვა რომ ეს იანვრამდე გადავიდა, ნუ რეალურად 24-მდე ეს გადაწყვეტილება აღარ შეიძლება. არა, ამ შემთხვევაში მაინც პოლიტიკური ეს იქნება უბრალოდ განაცხადება, განაცხადის დონეზე ხო უფრო მკაფიო იქნებოდა შეიძლება, რაც ჩვენ ამბობ, რომ პირდაპირ გვეთქვა, რომ აი რაღაცას უბრუნდებით. კი ბატონო, მაგრამ ვამბობთ რომ ამ ვალდებულებების შესრულებაზე ევრო კავშირის წარმომადგენლებს შევხვდებით და მზად ვართ დავიწყოთ მუშაობა. დავიწყებთ და გავაკეთებთ. ანუ შეასრულებთ ყველაფერს, რაც აქ წერია. ხო, ნუ ველა რაღაცები ისეთ წერია უბრალოდ, რაც კონკრეტიკაში რას ნიშნავს და ვერ მივხვდი რაღაცებზე. ანუ როგორ უნდა ავსახოთ ტექნიკურად ეს ან კანონმდებლობაში, ან პოლიტიკურ, რა ვიცი, დღის წესრიგში ცოტა ვერ მივხვდი და ამას დაზუსტება ალბათ ჭირდება ევრო მონიტორებთან ერთად, სხვანაირად არ გამოვა. შევთანხმდებით რაღაც დღის წესრიგის პროცესს გავაკეთებთ და გავყვებით, რა თქმა უნდა. ხო, ნუ რა თქმა უნდა, რომ უნდა შევასრულო. თუ იანვარშიც უარყოფით შეფასებას მივიღებთ. აა ეს იქნება თუ არა თქვენი პასუხისგებლობა ცალსახად. ნახეთ, ჩვენ ამ ყველაფერს გავაკეთებთ. ამის მიუხედავად იანვარში თუ მოგწეს უარყოფით შეფასება, მართლა გავაკეთებთ. თუ შეფასება მოგწეს უარყოფით, ეს უკვე სულ სხვა რამეს ნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ 1921 წელს როგორც აიქრას გუდანაბადი გავიდნენ და შეგვატოვეს რუსეთს, ამის და ეს ეს ახლა იზამდნენ მაგას აღარ პერსპექტივას. ხო და რახან პერსპექტივა მოგცეს? მე მგონია, ვიმედოვნებ და მჯერა ამის. ან ყველაფერს შეასრულებს ასე და დეოლიგარგასაციას მოახდენ სასამართლო რეფორმა. აქ ხო წერია, რომ რეალური სასამართლო რეფორმა რა შეიძლება იგულისხმება კლანისგან სასამართლოს განთავისუფლება. აი ეხლა მოდი და ასე შემდეგ. მოდი ეხლა ამას მიუბრუნდეთ. როცა ისინი ამბობენ, რომ რეალური სასამართლო რეფორმა, რას გულისხმობენ მაშინ? ჩვენ ჩავატარეთ რეალური სასამართლო რეფორმა, მაგრამ ისინი გვეუბნებიან იქ ნუ არის კლანი. ჩვენ ვუთხარით სასამართლო სისტემას, რომ იმ გახსოვს ეს როგორ მოხდა. ისევ კამაც აპირებ, რომ კამაც არ ვაპირებ, მინდა რომ დეტალებში ეს რას ნიშნავს? ტექნიკურ დონეზე ეს როგორ გავწეროთ, აქამდე უნდა მივიდეთ. იმიტომ რომ ეხლა სასამართლო სისტემა თავისუფალი, ოღონ თავისუფალი არ არის კლანისგან გეუბნებიან და ეს კლანი, რომელსაც ბჭალებში კლანი ისინი ეძახიან, თვითონ მოსამართლეებმა აირჩიეს. ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ პოლიტიკურ ზეგავლენას არ მოახდენ და სასამართლომ გადაწყვიტოს როგორ იცხოვრება. ანუ ისევ თავის მართლება იქნება, იცხოვრება თავის მართლება და ამით დამთავრდება ეგრე. არა, თავის მართლება და როგორ სიტუაცია იქნება. აი წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ ლექტორი, ალბათ ხართ ხო, ასწავლეთ უმაღლეს. არა, არ ვარ ლექტორი.
nu, taușat, hart, lectori, studenți mieți, tavaleba. Te izgeramate. Is, mă uita, da, eu nevaru, este tavaleba, șevasul, da, tu ai armocot, mi si tavaleba, da. Ei, izrat, sunt da, gegamate, tu ai homda, da, ucerot, nișani, da, tu ai siarga, eta, rogor, tu ai ginda. Nișani, da, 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 ce ucivle, ce studenți. Da, sadu ucivle, da, eu rogor. Am studenți, da, carciumani, da, e mor, buhat, mi s-o picrop, s-o sorat, da, eta, da, e mor, cilos, lector, tu, da, nișani, am mașin, au ide, scoaga. Hoda, pasul. Tu vă ahorțele ptise, anu șegerebuli, poziția ikneba, ras nișnau, smatuis realuri sa samartul reforma, imitoro. Veneții, comisii, recomandă-ți, bida, narga vitualizat, marto erti, mi vecit, gan marta bida, veneții, comisii, am gan marta bida, tak ma hotulta. Eho, euroca ușirma unda guitras, ro, kidev, zevidan, risi, tașe neba unda, ca nu unda blobaze, ro, es akmuli, hos, rogor, realuri reforma, amaze, samușa oblat, unda guitran, imitoro, arvici, es rogorica rebai. Rodați arcanoși, ra, situați unde ce ați arătat, mati, surveli, da, cum au putut să ne vorbească. Da, completăm și reformează. Ibatono, rați, veneți în comisia de arconia, scoaguari, șehedule, ba, am să fie tocmai dacă au șirat. De fapt, euro ca au șirma unde voi trăzi rari, scoaguari, șehedule, ba, da, e mușa. Nu, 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 Echla, monitorul tău este atunci, bine, mușaut, imazero, ragața, realuria, ragața, ai ragața, cu eubnebi, ramigaci. Isra ședegit zdatga, amașit, cu un spasuh, izgăbuva s rași ședat. Isra, Moldova, în Ucraina, mi-a dat ceva, geopolitica, voda pe care, uite, cu un spasuh, izgăbuva s rași ședat, moclet, ghid, hai, da, mi-a dat un taur. Moclet, ghid, o să fac rași ședat. Vinaida, Sakartvelos, Europa stan, pirdapiri geografiul sta zgoari arabs. Vinaida nu s-a putut riski im or kvakanashi dges upro magalia vidre chventan miu chventanats magalia, magra mainz chven mogvetkhoveba asmagi bejitoba, ase vtkvat vidre mat. Chven asmagat ar guibejitia. Amashi ki imitom rom shida politikor sakitkhebshi ragațepsi, upro meti angarishi gauzet, și da conjunctura s-a vidregat. Esico, ce e pasuhis de blobatura mea? Picrop, tu ararom, am pasuhis de blobis, cam ușa izleba, poate, când vrem de tocmai fel suplam, vermi acții ăsta, e cost poate cam usulebi. Cam usulebi. Și dobiani, arvit. Revoluția, nasetii cam itareba, s-a mdiat. Cam usulebs, molodini, Honda, im, și am fost tu Europa, it hodorot, cu am perspectiva, dacă argeti mitromo, i cățit sube. Vinaidan Europa mbuitraro, khabela peri igibia, rats imor kvekanashi praktikulat, ogon tken ianuramde gatlevt vadas da amat ekhlabe ukmaqopilebt. Me mgonia ro amit zalyan mishnolovani ramot dadastobla chveni evropuli perspekt, anu nabiji tsin gadadti, magra tken ori nabiji unda gadadgat ro igive mdgomareobash chagaqanat. Da chven vambobt ro meoresats gadavdgam da amitom ar mgonia ro am gamosulebs didi isko. Imedi maqs ro imedi maqs ekhla eges tu ar gavaqatet da mere u kho ravitsi problema gvekneba ashkar. Ki batono, madloba gadazmas monatselobas.